მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო აურის ფერებში და ცისარტყელას ფერებში. ნახეთ როგორი გადასვლები აქვს ფერებს. აი ბიოველიც სწორედ აი ამ ძირითად ფერებშია, შვიდი ძირითადი ფერი, შვიდი ცისარტყელას ფერი. და ჩვენ უნდა ვისაუბროთ რაზე? იგი დღეს არის 12 აგვისტო, 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით. მოდით ნახოთ, როგორი დღეები იქნება 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით. რასაც თქვენ აპირებთ, რა განხორციელდება თქვენი მიზნების მიღწევა, კონკრეტული პიროვნების დაბრუნება, თუნდაც მასთან ურთიერთობის აწყობა, ახალი ურთიერთობის დაწყება, ოჯახის აღდგენა, სამსახურის დაწყება, სამსახურში დაწინაურება, საზღვარგარეთ წასვლა, ჯანმრთელობის აღდგენა, ოპერაცია და ასე შემდეგ. რამდენი პრობლემა არის, ხო? აბა ვნახოთ, ერთი 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით, როგორ ჩანს აი ეს პერიოდი თქვენთან მიმართებაში. ზოგადად ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს ტარო ზოგადად 12-დან 20 აგვისტოს პერიოდი. აქ ჩანს 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები საერთოდ არის მოლოდინის რეჟიმი, როცა ადამიანი ელოდება რაღაცა სიკეთეს. ელოდება და არის დიდი პერსპექტივა, რომ ჩვენი ერთ დღეს დადგეს მომენტი და თქვენ მიიღოთ აი ეს, რასაც ელოდებით. მთლიანად თუ არა, რაღაც ნაწილობრივ მაინც, მაგრამ ამისათვის საჭირო არა აი ესე დგომა და ლოდინი, არამედ ხელის განძრევა, აქტივობა, ხო? აქტივობა, ნავიჯების გადადგმა და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ ახლა 12-დან 20, ესე იგი ზოგადად 12-დან 20 აგვისტოს პერიოდი ჩანს აი ასეთი მოლოდინის რეჟიმი და ცოტა არ იყოს სტაგნაცია და პასიურობა თქვენგან. და ტარო გირჩევთ, რომ უფრო მეტი აქტიურობა გამოიჩინოთ იმისათვის, რომ თქვენ საწადელს მიაღწიოთ. ეს ჯანმრთელობა იქნება, სამსახური იქნება, საყვარელ ადამიანთან ურთიერთობის დალაგება იქნება, თუ რაც იქნება. ნახოთ ერთი, დავაკონკრეტოთ ახლა პირადი საკითხები, როგორი ჩანს 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით. პირადი საკითხები ასეთია: ეხლა ამ ეტაპზე თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ჩანს აი ასეთნაირად: ემოციური გარღვევა და ცოტა არ იყოს გაბრაზებული. გაბრაზებული ადამიანი, ნაწყენი ადამიანი. აბა შევხედოთ ერთი შემდეგ. აი თქვენზეა ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, ნახეთ, 22 არკანი ამოვიდა. სხვათა შორის ამ ტაროშია ეს 22 არკანი არის მხოლოდ ამ ტაროში, სხვა ტაროში მე არ მინახავს. ეს არის შემოქმედებითობა, რომ თქვენს ხელთ არის ყველაფერი, თქვენს ხელთ არის აი ეს ურთიერთობა, ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დალაგება. ვენზია დამოკიდებული, გინდათ დაალაგებთ, გინდათ მოიშორებთ, ხო გესმით? აი ნახეთ, პიროვნება რომელიც განაწყენებულია, გაბრაზებული და ასე შემდეგ. თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, ძალიან მარტივად დაიბრუნებთ, დაურეკავთ 1-2 თბილისით ვაუთხარით, მიყარხარ ის აი ეს მომენატრე რაღაცები და ეგრევე დაგიბრუნდებათ. იმიტომ რომ თქვენ ამ პიროვნებაზე ახდენთ ძალიან დიდ ზეგავლენას. ამ პიროვნების წყენისა და გაბრაზების მიზეზი ხართ თქვენ. ესე იგი თქვენ მნიშვნელოვანი ხართ მისთვის, გესმით? თქვენ რომ მნიშვნელოვანი არ ყოფილიყავით, მაშინ ეს პიროვნება ისე გავიდოდა თქვენი ცხოვრებიდან, როგორც აი შარშანდელი ზამთარი. ამიტომ თქვენ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს გახსოვდეთ. ნებისმიერ დროს თქვენზეა კიდევ გეუბნები დამოკიდებული ამ პიროვნების დაბრუნება, არ დაბრუნება. გინდათ დაგიბრუნდეთ, აიღეთ მობილური და დარეკეთ. ან მიწერეთ, მაგრამ მიწერა ჯობია რომ პირდაპირ დარეკოთ, ან მიხვიდეთ სახლში, ნუ რაღაცა საჩუქართან ერთად, უბრალოდ მოულბეთ გული. რატომ იცით, ამ პიროვნებას ძალიან სჭირდება გულის მოლბობა. ამ პიროვნებას ძალიან სჭირდება მოფერება, სიყვარული, იმიტომ რომ ეს პიროვნება არის დასუსტებული რაღაცა თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე, გესმით? რაღაცა ბევრი პრობლემები, ბევრი რაღაცების შემთხვა და ამ რაღაცების გამო ცოტა არ იყოს დაუსუსტა მას ნებისყოფა და აგრეთვე ემოციებიც და ნერვული სისტემაც. ამიტომ მოდით რა მიუტევეთ და თქვენ მაინც ნუ დააჭერთ წილს, ხო? თუ თქვენ რა თქმა უნდა გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, თქვენ შეგიძლიათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ.
და არავითარ შემთხვევაში არ ჩაუდგეთ ჯიპში, რომ მე რატო იმანგან მოდგას ნაბიჯი და ასე შემდეგ. Модит нахот, модит, а если дав то вот, да, цалцалке ехла, цалцалке чаве кითხოთ, тут ратмонда гаинтересет. Нахот аба ампиронების გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ და მე გადავალ სხვა საკითხს. Ампиронების გრძნობა თქვენს მიმართ. Ампиронების გრძნობა თქვენს მიმართ. აქ ჩანს ხრიანი თასები. ეს ადამიანი გასწორებულშია და ძალიან გმოყოფილია, რომ თქვენ გიყვართ. დარწმუნებულია, რომ თქვენ გიყვართ. Гиყვართ და მან იცის რომ იცით რა რასაც ახლა გეტყვით მე თქვენ ხო არ გადაიფიქროთ დარეკვა ამის მერე ეს პიროვნება დარწმუნებულია რომ თქვენ შეეხვეწებით დარწმუნებულია რომ დარეკავთ თუ არ დარეკავთ აი ძალიან მოიწენს შეიძლება ითქვას რომ შეიძლება დეპრესიაშიც ჩავარდეს და არის შანსი კი როგორ არა პერსპექტივა არის რომ დაბრუნდეს, მაგრამ როგორ იცით, პატივმოყვარეობა აქვს ამ პიროვნებას და თავმოყვარეობაც. უბრალოდ არ უნდა რომ დაბრუნდეს თვითონ. იმიტომ რომ მე რაღაცნაირად შელახული ექნება თავმოყვარეობა. და თქვენ რომ დაურეკავთ და თქვენ რომ მოიკითხავთ, იცი როგორ გაეხარდება, ძალიან გაეხარდება. და თავისი რაღაცა როგორ გითხრათ, რწმენა, საკუთარი თავის რწმენა კიდე უფრო აუმაღლდება მას. Амитом ყველა варіанტი ჯობია რომ დაურეკოთ. თვითშეფასება კიდე უფრო ამაღლდება მისი, რომ იმდენად კარგი ვარ, რომ აი ჩემმა სიყვარულმა თვითონ გადმოდგა ნაბიჯი. გესმით? აი ჯობია, მე მგონი ჯობს, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი და ვნახოთ ბოლოს თქვენი ერთად ყოფნა გაგრძელება როგორ ჩანს. ათიანის კვერთხები დაგვიანება ძალიან ცუდად იმოქმედებს, მინდა გითხრათ თქვენს ურთიერთობაზე. დაგვიანება რისი? ნაბიჯის გადადგმის დაგვიანება. დროულად ყველაფერი, დროულად, ამას 1 და 2 თვე არ სჭირდება ამ გადაწყვეტილებას. დროულად გადადგით, თუ გინდა შეერიგება და დროულად შემოირიგეთ. თუ დააყოვნებთ და თუ ჯიბრში იქნებით, მაშინ ჩათვალეთ რომ პერსპექტივას გაუშვებთ. ორივე გაუშვებთ ხელიდან პერსპექტივას. თქვენც და ისიც. ასეთი ამბებია პირად საკითხებში 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით პერიოდი. შემდეგი საკითხი, ვისაც აინტერესებს სამსახურის თემა. და შემდეგი იქნება ჯანმრთელობა. ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობა, დამელოდეთ შემოკარგებო. ესე იგი, ნახოთ აბა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, როგორ ჩანს 12 აგვისტოდან, ანუ დღიდან 20 აგვისტოს ჩათვლით. მანდელი დღიდან 20 აგვისტოს ჩათვლით. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, თქვენ რაც გინდათ, სურვილი თქვენი რაც არის დღეისათვის და ამ პერიოდში საერთოდ ვინ არის ეს? ამ პერიოდში რაც უნდა მოხდეს კარიერასთან დაკავშირებით, ხო? ნახეთ რა ჩანს ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხი ნახეთ თან რა ლამაზია შეხედეთ ჯერ მარტო რა. ნახეთ რა ლამაზია. ტუზის კვერთხი ეს არის სურვილების ასრულება. ანუ რას ნიშნავს? შეკითხვა იყო ასეთი: თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ახალი სამსახური, სამსახურში დაწინაურება. პასუხი არის ასეთი: სურვილის ასრულება. აი ეს. შემდეგ, ნუ ახლა ამასთან დაკავშირებით მეტი რაღა უნდა ამოვიღო, როცა ასეთი მთავარი არკანი ამოვიდა, ყველაზე მაღალი არკანი. ახლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პრობლემა, ჯანმრთელობის აღდგენა, ვისაც ოპერაცია გჭირდებათ, ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ ჩანს 12-დან 20 აგვისტოს ჩათვლით. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, განახლება, ჯანმრთელობის განახლება, ენერგიის აღდგენა. ვისაც ოპერაცია გაქვთ გაკეთებული, მინდა გითხრათ, რომ საკუთარ თავს მიხედოთ რეაბილიტაცია უმაღლეს დონეზე. მართალია ცოტა რაღაცა სირთულეებით, მაგრამ მაინც ძალიან კარგად ჩაივლის ეს ყველაფერი. თქვენ ჩახართ გამარჯვებული ცოტა ემოციების ზეგავლენის ქვეშ. ეს ემოციებიც გაივლის. ვისაც ოპერაცია გაქვთ გადატანილი, ნუ რა თქმა უნდა, ნარკოზის ზეგავლენა, სტრესის ზეგავლენა, ეს ყველაფერი არსებობს. ეს ყველაფერი ჩაივლის ძალიან მშვიდობიანად. რაღაცა პერიოდი მოგიწევთ, აი საკუთარ თავზე მუშაობა, რა ფსიქოლოგიურ
ამბავში აფირმაციები უთხარით საკუთარ თავს, რომ მე ჯანმრთელი ვარ, მე დღითიდღე სულ უფრო და უფრო ჯანმრთელდები და ენერგიული ვხდები. სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყარო ზრუნავს ჩემს ჯანმრთელობაზე, ჩემს ენერგიებზე და ასე შემდეგ. ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ საკუთარ თავს. ხო, ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, კიდევ დაგვრჩა რამე? და ზოგადად საერთოდ 12-დან 20 აგვისტოს შათვლით როგორი პერიოდი იქნება ენერგეტიკული თვალსაზრისით? ნახოთ, ეს პირველი შეკითხვა კი იყო ასეთი, მაგრამ ენერგეტიკული თვალსაზრისით ნახოთ, ერთი რა ენერგიები იტრიალებს უფრო მეტად. უფრო მეტად. ნახოთ. 12-დან ეს რა არის? 12-დან 20 აგვისტოს შათვლით ეს იქნება როგორ რაღაცა იცი? ეს იქნება ცდუნებების პერიოდი, ცდუნებების. ეს იქნება ტკბობის პერიოდი, სიყვარულით ტკბობის პერიოდი, ხორციელი ტკბობა, მატერიალური საკითხებით ტკბობა. აგრეთვე გარკვეულ საკითხებში გამარჯვების მიღწევაც, რაღაცა პროცესების დამთავრებაც. და აქ ჩანს 6-იანის კვერთხები, ტრიუმფალური სვლა. მოკლედ ეს პერიოდი მართლაც ეს რამდენიმე დღე, რაც დარჩა აგვისტოს ბოლომდე, იქნება ტრიუმფალური სვლა თქვენი გამარჯვების პერიოდი რაღაცა საკითხებში. ყოველ შემთხვევაში ამისი პერსპექტივა და ამისი შანსები გაქვთ, რომ თქვენ გამოხვიდეთ კარგი გამარჯვებული. და აქვე დაიმახსოვრეთ, რომ ამ გამარჯვებაში თქვენ ვიღაცები გეხმარებოდნენ და არ დაგავიწყდეთ, რომ მადლობა უთხრათ მათ. ეს ეხება ყველა საკითხს, ჯანმრთელობას, მატერიალურ კეთილდღეობას, პირადი საკითხების აწყობას, ხო? აი, ყველაფერს ეხება ეს. მარტო თქვენ არ ხართ აქ. ვიღაცების დახმარებით თქვენ აღწევთ გამარჯვებას და მადლობა უთხარით მათ. აი, ეს არ დაგავიწყდეთ. რატომ? იმიტომ, რომ უფრო შეგერგებათ, გესმით? სამყაროს უყვარს მადლიერების გამოხატვა. აუცილებლად მადლიერებას, მადლობას მიეჩვიეთ ხალხო საერთოდ. მადლობა და ბოდიში, სირცხვილი სულაც არ არის, რომ ბოდიში წარმოთქვათ. და მადლობა, რომ ადამიანს უთხრათ მადლობა, გულწრფელი მადლობა. თქვენ რომ მადლიერი იქნებ, მადლიერებას გამოხატავთ, ხო? სამყაროდან უფრო მეტი, აი მადლი, თვითონ სიტყვა მადლი, ხო? მადლი მოდის სამყაროდან. ვიღაცების ხელით, ვიღაცების დახმარებით. ამიტომ მადლობა ყოველთვის უნდა წარმოთქვათ. ეს არის აუცილებელი. როგორც აი მაღაზიაში რომ მივდივართ და რაღაც პროდუქტის საკითხად რომ ვიხდით რაღაც გარკვეულ თანხას, ხო? აი ესე ადამიანმა გაგიკეთათ სიკეთე, ეს სამყაროდან მოდის ეს ყველაფერი. სამყაროდან. წინააღმდეგ შემთხვევაში არც ის არ გაგიკეთებდათ სიკეთეს, ხო? სამყაროდან ეს არის დაშვებული, სამყაროს კარნახით მოახდინა იმ ადამიანმა თქვენი დახმარება. მადლობა. იმ ადამიანის მადლობის თქმით თქვენ სამყაროს უხდით მადლობას. აი ეს მინდოდა მეთქვა. ტრიუმფალური სვლა, თქვენი გამარჯვება და მადლიერება სამყაროს და კონკრეტულ ადამიანებს. მოკლედ, აი ამისი თქმა მინდოდა, შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მადლობა, თითოეული თქვენი ლაიკი ინგლისურად მოწონება არის უმნიშვნელოვანესი დაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღე აი ასე ვისაუბრო თქვენთან. და აგრეთვე ტაროს არხისთვის, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი თითეული მოწონება, მადლიერების გამოხატულება. და ტარო ხო გიჟდება ამისთანა მადლობებზე, ტაროს ოღონდ მადლობა უთხარით, მოეფერეთ, გადაუხადეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ასე მუშაობს ტარო. იმიტომ რომ ენერგიებთან გვაქვს ჩვენ საქმე ტაროს საშუალებით. ხო გესმით? აი ეს. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ვისაც გაქვთ ტაროს არხი გამოწერილი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ყველას დიდი მადლობა თქვენ. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში ჩავუსხდეთ და ვისაუბროთ ტაროსთან. დასვით შეკითხები, მეც ჩავეკითხები და ასე შემდეგ. თქვენ ამ ასეთი სეანსის თუ რა ვიცი რიტუალის თუ ასეთი გასაუბრების მერე
იმ ხელა სიმწუბუქეს იგრძნობთ, აი ვისაც ჩემთან ქონია გასაუბრება, ხო? აი მათი შთაბეჭდილება უნდა მოგასმენინოთ რა. ის იმდენად კმაყოფილები არიან. მოკლედ ეს რეკლამა არ არის. უბრალოდ ვთქვი. მომავალ შეხვედრამდე.